იმიტომ რომ მაკდონალდში რაც ამა ნიკადრა რომ ელტონ ჯონის ალბათ მალე იმისი რა ქვია ელტონ ჯონი იმის მერე რა ქვია ელტონ ჯონი ხა როგორც მუსიკოსი ცუდი არ არის მაგრამ მისი ბიოგრაფია არის გარყვნილი და რა არის მან საამაყო მალე შევა ფრედი მერკურის მერე შევა ალბათ კიდე ვინც არის ყველა ესეთი აი ამ გამრუდებულ გზაზე იარა იმათი ბიოგრაფიები კაცო ბოლო-ბოლო თუ ძალიან გიყვარს ეს ელტონ ჯონი ადეკიდე დაქორწინდი მაზე უარს არ იტყვის ის იმიტომ რომ ფული გააქვს და ფულზე დღეს ყველა დახამებულია რა უბედურება არ ვიცი თან გარყვნილებაზე იყო ორიენტირებული კაცი და მერე თან გამოდიოდე რაღაცა და რაღაც მაღალ მატერიალზე საუბრობდი ეს გამოჩნდა წიგნი, რომელშიც მუსიკოს ელტონ ჯონის ცხოვრების შესახებ წერია. რამდენიმე გვერდიან წიგნში გადმოცემულია მუსიკოსისა და მისი სამოქალაქო პარტნიორის დევიდ ფერნიშის სასიყვარულო ურთიერთობის შესახებ. ავტორი მკითხველს მოუწოდებს, რომ წაკითხვის შემდეგ წიგნი სხვასაც გადასცეს და ამით სიცოცხლე აჩუქოს მკითხველს. ნომერ პირველი სათამაშო იგი წერია. წიგნი, ნომერ პირველი სათამაშო თუ ნომერ მეორე. და უნდა აერჩიოთ. ბავშვებისთვის არის ეს რამე. ხო, ბავშვები წერია ჩოგუთი და ელტონი გახდა სუპერვარსკვლავი, რომელიც მილიონობით ადამიანს უყვარდა. მაგრამ როგორც კი შოუ სრულდებოდა, თავს საშინლად მარტოსულად გრძნობდა. დაქორწინდა და მეუღლესთან, დევიდთან და ორ ვაჟთან ერთად შექმნა ოჯახი, რომელზეც ყოველთვის ოცნებობდა. ეხლა მე საერთოდ ამ სტრაფიკების ობიექტების მომხმარებელი არა ვარ, უფრო ტრადიციული ქართული კერძების მომხმარებელი ვარ და ეს ჩემს ფიგურასაც ეთყობა, რომ აგერ ისე ცოტა ჩემ ოპერატორ ცოტა სხვანაირ კადრებში ავეღე, იმიტომ რომ სახალხო დაიმსხვრა მითი ჩემი სპორტული აღნაგობის შესახებ ამ სიუჟეტების შედეგად, იმიტომ რომ საშინლად გამოვიყურები ფიზიკური აღნაგობის მიმართულებით, ეხლა ამას აღიარო უნდა, მაგრამ ეხლა ყოველ ორ შაბათს ვაპირებ დიეტაზე დაჯდომას და იმედია, რომ ერთ-ერთ ორ შაბათს მართლა მოხდება სასწაული და დავჯდები დიეტაზე, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძიმედ გამოვიყურები წონაში ამ ვსაუბა წონაზე მაქვს საუბარი და ნუ ამაში ჩემი მეუღლის დამსახურებაც არის იმიტომ რომ მეგრელი ცოლი მყავს და არ მიწყობს ხელს რომ დიეტაზე დავჯდე იმიტომ რომ მეგრული კერძები ძალიან კალორიულია თქვენ კარგად იცით და ეს ამაშიც ხელი მეშლება და ეხლა მე ეხლა ვიყავი აი ამ რუსეთში კარგად მოგეხსენებათ სადაც მაკდონალდსი იყო იქ გაიხსნა ესეთი ქსელი, კუსნაი ტოჩკა, ესე ქვია და აი ამ კუსნაი ტოჩკაში მეც გადავწყვიტე, რომ გამესინჯა ეს მათი პროდუქცია, რომ მაინტერესებდა ერთი ის ჩანაცვლება მოხდა ხა მაკდონალდსში, ვიცი რაც არის, რა კერძე, როგორი პროდუქცია იწარმოება და მაინტერესებდა აი ამათი პროდუქცია, ანუ შეიძლება თუ არა ჩვენ მაკდონალდი ჩავანაცვლოთ მაგალითად აი ამ უსნაი ტოჩკათი. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეხა ჩვენ ვიმყოფებით სტავროპოლში და გადავწყვიტეთ ვსტუმრებოდით ქსელს უსნაი ტოჩკა. აქ ადრე იყო განთავსებული მაკდონალდი. და კარგად მოგეხსენებათ სანქციების შემდგომ მაკდონალდსი გავიდა რუსეთიდან და ადგილობრივმა ბიზნესმა გააკეთა ეს ქსელი ეს გარკვეულწილად ყვების ობიექტი რომელიც ანალოგი არის მაკდონალდის და რატო გადავწყვიტეთ ეხა ჩაგვეწერა თქვენთვის ეს გადაცემა აი აქიდან იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ რა კამპანია დაიწყო თემურ ჭონიამ გეი აქტივისტმა არასრულწლოვნების მიმართ და მცირეწლოვნების მიმართ. თქვენ ხედავთ რომ პროპაგანდა მიდის გეი პროპაგანდა საქართველოში. დღეს უკვე საშიში არის რომ ბავშვი შევიდეს მაკდონალდში. ამიტომ ჩვენი გადაწყვეტილებით, ჩვენი არჩევანით და ჩვენი აზრით უმჯობესი იქნება თუ დატოვებს საქართველოს მაკდონალდსი და შემოვა ეს რუსული კომპანია უსნაი ტოჩკა. და რატომ ამას მოგახსენებთ უკვე, როცა შევალ თვითონ აი ამ დაწესებულებაში. ჩვენ ვიყოფებით მეგობრებო როგორც გითხარით კუს
უცნაი ტოჩკაში და ვიყიდით რაიმეს, რათა დავწმუნდეთ, როგორი პროდუქცია არის აქ აი ამ დაწესებულებაში. ავირჩევთ. Ай, ძვირფასო მეგობრებო, ეხა ეს არის პროდუქცია, რომელიც ვიყიდე ჩვენ. მე ხა სიმართლობით რა დიდი მოყვარული არა ვარ აი ამ McDonald's-ების და ესე მსგავს ტრაფიკოების, უფრო მირჩენი ამ წვადი ხინკალი და უფრო ჩვენი ტრადიციული კერძები და მაგრამ ნუ ზოგჯერ ტრაფიკოება, როდესაც უფრო ხელსაყრელია, იმიტომ რომ თუ არა გაქვს დაელოდო მაგალითად ამ ქართულ კერძებს, ძალიან მნიშვნელოვანი. აი ხა შევარჩიეთ აგერ big special-ი ხდება. იგივე პროდუქცია არის, შედგება ხორცისგან, წვანილი, კოტლეტი, რაღაცა გარკვეულწილად, აი ფაქტობრივად იმაზე უკეთესიც არის კიდევ რაც არის McDonald's-ში, ყველი. ძალიან გემრიელი და მე მგონი რომ უნდა მივიწვათ ეს. ესე იგი Coca-Cola-ს მაგივრად, Добрый Cola-ს მივირთმევთ. Арафит არ განსხვავდება Coca-Cola-სგან. შეიძლება უკეთესიც კი იყოს. ამიტომ მე გირჩევთ, რომ მინდა მივმართო ხელისუფლებას, რომ ეს გეი აქტივისტების McDonald's-ი გავაძევოთ ამ ქვეყნიდან. და ჯობია, რომ აი ეს რაც არის იგივე პროდუქცია, იგივე ხარისხით თუ არა უკეთესით, შემოიყვანოთ საქართველოში. და ეს ამერიკული კომპანიები, რაც უფრო ნაკლები იქნება ჩვენთან. მე არ ვამბობ ისეთი ამერიკული კომპანიები, რომლებიც არ ტირაჟირებენ გეი პროპაგანდას, თორე არც ამერიკელი ხალხის მიმართ გაქვს რაღაც პრეტენზია და საერთოდ არც ამერიკული კომპანიების გაქვს. იგი, რაც უფრო მეტი კომპანია იქნება საქართველოში, მით უფრო ჩვენი ეკონომიკა გაჯანსაღდება. ამიტომ შემოვიყვანოთ ეს კომპანია და გეი აქტივისტებისა და ტრანსგენდერების პროპაგანდისტი McDonald's-ი თემურ ჭონი ამ რაც გააკეთა ის გავაძევოთ ამ ქვეყნიდან. ეხლა მე რა არიცით, მე მგონი რომ ჩვენ ქვეყანაში არის დემოკრატია და ეკონომიკაში კიდე არ უნდა იყოს მონოპოლისტი, ამ შემთხვევაში McDonald's-ი. და მე ხლა ისე გამომივიდა რომ ვიღაცამ შეიძლება იფიქროს ლობისტი ვარ ამ კუცნაი ტოჩკაზე. ეგ კი არა, გადაღებას რო ვაწარმოებდი, დიდი ბძოლა დაგჭირდა რომ შიგნით შევსულიყავი და კამერით გადაგვეღო, იმიტომ რომ რაღაცა არ უნდათ, რა ვიცი, რატომღაც რო გადაგვეღო და თლათ ისეც ვერ გადავიღეთ როგორც ქონდა ჩანაფიქრი. ამიტომ ერთი რამე უნდა თქვას, იყოს ალტერნატივა. ეხლა მე მაგალითად რო იყოს აქ კუსნაი ტოჩკა და თუ მომიდა არ შევალი McDonald's-ს და შევალი იქ. რატო უნდა იყოს? რატო უნდა ჩაძირულიყო ლაღიძე, რაც გააკეთა თემურჭყონიამ? თემურჭყონიამ ხო გახსოვთ თქვენ? ჯერ ლაღიძის წლები იყიდა თუ გახსოვთ? და დღეს ად არის ლაღიძის წლები. ერთადერთი ჭკვიანური, რაც თქვა პრემიერმა კვირიკაშვილმა მთელი თავისი საპრემიერო აი ვადის განმავლობაში, ის თქვა რომ ლაღიძის წლები დავაბრუნოთ რუსთაველზეო. ყოველი ჩამოსული საქართველოში ტურისტი, როდესაც რუსთაველზე გაივლიდა, ლაღიძის წლებს გასიჯავდა და ქართულ ხაჭაპურს. დღეს ეს გამქრალია და იმედია რომ ეს დაბრუნდება. და ჩვენი რაც გვაქვს ბოლო-ბოლო კუსნაი ტოჩკას დაბრუნება თუ არ გინდათ, ქართული რაღაცა მაინც გააკეთეთ, ვერ გავიგე მართლა კატლეტს და იმას რა ქვია კიტრს და ყველს როგორმე ჩადებს ადამიანი და გააკეთებს. ეხლა არის საქართველოში ძალიან წარმატებული კომპანია მადა, რომელიც არის ჰეგემონი და ფაქტობრივად ალყავს კონკურენტი, მე მაგალითად ძალიან მომწონს მისი პროდუქცია. ამიტომ რაც თუ ამ ქვეყანაში შეგვიძლია რომ რაღაცა გავაკეთოთ, ჩვენ გავაკეთოთ. თუ არა და სხვას მივცეთ საშუალება, თუ ჩვენ ვარ ვაკეთებთ, ვერ გავიგე. გეი პროპაგანდისტები რატო უნდა იყვნენ ამ ქვეყანაში? არ ვიცი, აი გაუგებარია პირდაპირ. და მე მაგალითად თუ მანდამაინც უცხოური უნდა იყოს, აგერ იყოს კუსნაი ტოჩკა.